მოგესალმებით მეგობრებო. მაქვს პატივი მოგიწვიოთ საგანმანათლებლო, კულტურულ, ინოვაციურ 6 დღიან სპეციალურ პროგრამაზე ულამაზეს ქალაქ დუბაიში მიმდინარე წლის მარტის თვეში. საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში ბევრი აქტივობაა დაგეგმილი. ერთად მივიღებთ მონაწილეობას წამყვანი სკოლების საგანმანათლებლო სესიებში, მოსწავლეებთან ერთად ჩავერთვებით ინტერაქტიულ აქტივობებში და განვივითარებთ შემოქმედებითი აზროვნებისა და გლობალური თანამშრომლობის უნარებს. ვეწევით მომავლის მუზეუმს, სადაც გავეცნობით ტექნოლოგიების, ინოვაციების და თანამედროვე მეცნიერების უახლეს მიღწევებს. რაც შეეხება კულტურულ პროგრამას, აქ ბევრი სიურპრიზი გელოდებათ. ნახავთ ბურჯ ხალიფას, რომელიც ინჟინერიისა და თანამედროვე არქიტექტურის სიმბოლოა. ვეწევით მსოფლიოში უდიდეს ყვავილების საოცრებათა ბაღს. დუბაის აკვარიუმში და წყლის ზოოპარკში გავიღრმავებთ სამეცნიერო ცოდნას ზღვის ეკოსისტემაზე. და ბოლოს ვიმოგზაურებთ უდაბნოში, რომელიც მოგცემს ძალიან დიდ ცოდნას ქვეყნის ტრადიციულ კულტურასა და ისტორიაზე. რომ შევაჯამოთ, რატომ უნდა მივიღოთ მონაწილეობა აღნიშნულ პროგრამაში? გაზრდით სანაცნობო წრე საერთაშორისო დონეზე, გაზრდით შემოქმედებითი აზროვნებისა და პრაქტიკული უნარების დონეს და გაიღრმავებთ ცოდნას ინოვაციურ გარემოში. პროგრამის ღირებულება მოიცავს ყველა ხარჯს, რომელიც დაგჭირდება ერთად მოგზაურობის განმავლობაში. ნუ გაუშვებთ შანსს გახდეთ მომავლის ლიდერების ნაწილი. დარეგისტრირდით დღესვე და შეუერთით ამ უნიკალურ საგანმანათლებლო და სათავგადასავლო მოგზაურობას.